Alert Shirt. ეს არის მაისური, რომელიც ადამიანს საშუალებას მისცემს ტელევიზორის ყურების დროს თავი ეგრძნოს საფეხბურთო მოედანზე. Და არა მარტო, მომხმარებელი განიცდის თითქმის იგივე ემოციებს თუ ტკივილს, რასაც სპორტსმენი. ახალი გაჯეტის შემქმნელი კომპანია Wearable Experiments-ია. ისინი დეტალურად არ მიგვანიშნებენ თუ როგორ მუშაობს მათი ახალი გამოგონება, თუმცა ერთი რამ ნათელია. მაისურის შიგნით მოთავსებულია ძრავა, რომელიც ვიბრაციას გამოსცემს და შეუძლია ადამიანის სხეულზე ზეწოლის იმიტაცია მოახდინოს. Ზუსტად იგივე სქემა გამოიყენება ჩვენთვის კარგად ნაცნობი კონსოლების გეიმპადებშიც. Რა თქმა უნდა, მთავარი იდეა ის არის, რომ ეს მაისური არა მხოლოდ სხვადასხვა სპორტის სახეობის საყურებლად გამოგადგებათ, არამედ Alert Shirt-ი ძალიან კარგად მოერგება ისეთ ხელსაწყოებს, რომლითაც ადამიანი ვირტუალურ რეალობას აღიქვავს. Dario. ეს არის 2010 წელს დაარსებული კომპანია Lepstyle-ის პროდუქტი. ის წარმოადგენს მობილურისთვის განკუთვნილ სპეციალურ პროგრამას და გლუკომეტრს. ორივე ერთად კი წარმოქმნის ძალიან კომფორტულ პლატფორმას დიაბეტის გასაკონტროლებლად. აღსანიშნავია, რომ ბაზარზე ეს არ არის პირველი გაჯეტი, რომელიც smartphones გლუკომეტრად გარდაქმნის. ასეთი მოწყობილობების რიცხვს მიეკუთვნება ასევე IBG-ის თარი და მენდორი, მაგრამ Dario მისი ჩვეულებრივობითა და კომფორტულობით გამოირჩევა. ის არის USB მოდემის ზომის გაჯეტი, რომელიც აღჭურვილია კარტრიჯებით. 25 სატესტო ზოლით, smartphone-ისთვის განკუთვნილი ადაპტერით და სისხლის ამღები მოწყობილობით. Dario mini jackpot-ით მობილურს ამ პლანშეტს უკავშირდება. მასში თავსდება სპეციალური ზოლები, ამის შემდეგ გაეშვება მობილური მოწყობილობისთვის განკუთვნილი სპეციალური პროგრამა, რომელსაც იდენტური სახელწოდება გააჩნია და smartphone-ი კომფორტულ, თანამედროვე გლუკომეტრად გარდაიქცევა. Gadget-ის ultra-თხელი RGRD ლანცეტის დახმარებით კი აიღებთ სისხლს, ხოლო დამუშავებული ინფორმაცია სისხლში არსებული გლუკოზის შესახებ სწრაფადვე აისახება smartphone-ის ეკრანზე. კომპანია Plexumac-მა სახლის უსაფრთხოებისთვის განკუთვნილი ძალიან საინტერესო მოწყობილობა Piper-ი გამოუშვა, რომელიც არ ამხოლოდ გვანახებს რა ხდება სახლში ჩვენი არ ყოფნის დროს, არამედ ოჯახში დაყენებული ყველა ჭკვიანი ხელსაწყოს მართვა შეუძლია. სახლის ელექტრონული დამცველი ორი ძირითადი ამოცანის, სახლის უსაფრთხოებისთვის და საცხოვრებლის ავტომატიზაციისთვის შეიქმნა. Piper-ი აღჭურვილია Flash მეხსიერებით, Wi-Fi ადაპტერით, ფართეკუთხიანი კამერით, ინფრაწითელი მოძრაობის მაჩვენებლებით, მგრძნობიარე მიკროფონით და ტემპერატურის სენსორებით. იმ შემთხვევაში თუ ხელსაწყოს ენერგოწყარო აღარ მიეწოდება, იმავდროულად ამუშავდება მოწყობილობის სარეზერვო აკუმულატორი. Piper-ი Wi-Fi-ის დახმარებით სახლის კომპიუტერულ ქსელს უკავშირდება, ხოლო smartphone-ებისთვის და პლანშეტებისთვის განკუთვნილი სპეციალური პროგრამის მცველის დახმარებით შეგეძლებათ ნებისმიერ ადგილას smartphone-ზევე მიიღოთ კამერიდან და სენსორებიდან დაფიქსირებული ინფორმაცია. ხელსაწყოს კამერა სახლის 180 გრადუსიან დაკვირვებას უზრუნველყოფს. თუკი მოწყობილობა საცხოვრებელში რაიმე მოძრაობას შენიშნავს, ავტომატურად გააქტიურებს ხმოვან სიგნალიზაციას და მომხდარის შესახებ სახლის პატრონს ტექსტურ შეტყობინებას გაუგზავნის. სურვილის შემთხვევაში Piper-ი ტემპერატურის მომატების შესახებაც შეგატყობინებთ, რათა სავარაუდო ხანძარი თავიდან აიცილოთ. Piper-ის სრული აღჭურვილობის ფასი $850. Kickstarter-ის პლატფორმაზე კიდევ ერთი ძალიან საინტერესო პროექტი გამოჩნდა. Ring Shortcut Everything. ეს არის სატარებელი გაჯეტი, რომელიც smartphone-ისთვის განკუთვნილ მეგზურ ბეჭედს წარმოადგენს. ახალი გაჯეტის უპირატესობა ის არის, რომ მას სხვადასხვა ჟესტების აღქმა შეუძლია, ხოლო მომხმარებელი ადვილად დააპროგრამებს მას. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ ჟესტს თქვენთვის სასურველი ფუნქცია მიანიჭოთ. როგორც ჩანს, Ring-ის სუპერმოწყობილობას ერთადერთი ნაკლი გააჩნია. ის ძალიან მასიური ზომის არის, შესაბამისად მისი ყოველდღიურად ტარება ძალიან გაგიჭირდებათ. პროდუქტის ბაზარზე გამოჩენას ზაფხულის ბოლოსკენ ელოდებიან. ამ დროისთვის მისი ფასი $1,185 შეადგენს. მოგესალმებით. დღეს ჩვენს წინაშეა Lenovo-ს ergonomiuli adiumiani პლანშეტი Lenovo Yoga Tab 10. მისი დანახვისთანავე თქვენს ყურადღებას აუცილებლად მიიპყრობს ამ ხელსაწყოს დიზაინი და გეტყვით, რომ მისი корпуსი სრულიად არის დამზადებული მეტალისგან.
ის ძალიან წააგავს მაკის კომპიუტერებისთვის განკუთვნილ სპეციალურ უკაბელო კლავიატურას. ხელსაწყო არ არის ძალიან დატვირთული ღილაკებით, მას გააჩნია ჩართო გამორთვის ღილაკი და ასევე აქვს ხმის მარეგულირებელი ღილაკები. ასევე მის გვერდებზე მოთავსებულია USB პორტი და სპეციალური გარნიტურისთვის და თუნდაც ყურსასმენებისთვის განკუთვნილი პორტები. ეს მომგვალებული დაბლუება ხელსაწყოს ყოველად არ გააჩნია. ის ძალიან კომფორტულია, როცა პლანშეტი ჩვენ ხელში გვიჭირავს, უფრო მყარად გვიჭირავს ამ დაბლუებით ხელსაწყო ხელში. ასევე ხელსაწყოს ხელიდან გავარდნის ალბათობა შესაბამისად უფრო მცირეა. მას გააჩნია სპეციალური საყრდენი, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია ხელსაწყო თითქმის ნებისმიერ მდგომარეობაში მოვათავსოთ. ხელსაწყოს შიგნით კი microSD ბარათის სლოტი არის მოთავსებული. აი ესეთი უცნაური დიზაინით ანებებიებს Lenovo-ს კომპანია თავის მომხმარებლებს. ახლა კი წონასა და დისპლეის შესახებ დაწვრილებით უკვე თამუნა ისაუბრებს. მოგესალმებით. Lenovo Yoga 10-ის წონას რაც შეეხება, აქ სასურველია გავუმახლოთ ყურადღება მის წონაზე. ვინაიდან და რადგანაც პლანშეტის სარგებლობის დროს სასურველია ყურადღება გამახლდეს არა მარტო დიზაინზე, მის წონაზე. ეს არის პლუსი და კომფორტი მომხმარებლისთვის. Lenovo Yoga 10-ის წონას რაც შეეხება, ის იწონის 610 გრამს. რაც შეეხება Lenovo Yoga 10-ის ეკრანის ზომას, ის არის 10 ინჩიანი დიაგონალზე, მას აქვს IPS LCD დისპლეი, მის გაფართოებას რაც შეეხება, ის არის 1048 ასზე და მას გააჩნია 16 მილიონი ფერი ეკრანზე. პლუსი, ყველაფერი ამის, ეს არის, როდესაც ჩავრთავთ პლანშეტს, მივიღებთ საკმაოდ კარგ გამოსახულებას, თუნდაც ფილმის ყურების შემთხვევაში ან ფოტოების დათვალიერების შემთხვევაში. ხელსაწყო მუშაობს Android-ის 4.2 Jelly Bean-ის ოპერაციულ სისტემაზე, მას გააჩნია 4-ბირთვიანი Cortex A7-ის პროცესორი. სწორედ ამის ხარჯზე ხელსაწყოს მენიუში ნავიგაციის დროს ჩვენ თითქმის არ გვხვდება ლაგები. ასევე მას აქვს Power VR-ის გრაფიკული ჩიპი და 1GB-იანი ოპერატიული მეხსიერება. შესაბამისად, თქვენ შეგიძლია დისიამოვნოთ და ასევე ითამაშოთ თქვენთვის სასურველი სხვადასხვა ტიპის თამაშები. თუმცა აქ გეტყვით, რომ ძალიან ძლიერი მონაცემების მქონე თამაშები ბოლომდე კმაყოფილს ვერ დაგტოვებთ. თუმცა თუ გავითვალისწინებთ ამ მოწყობილობის ფასს, რომელიც Elite Electronics-ის მაღაზიათა ქსელში 699 ლარიღის, ეს დიდ დანაკლისად არ შეიძლება რომ ჩაითვალოს. რაც შეეხება ფოტო ვიდეო გადაღებას, დაგვემოყვებელებს თუ არა ამ აპარატის მიერ გადაღებული ფოტო ან ვიდეო. აუცილებლად, ვინაიდან პლანშეტ Lenovo-ს Yoga 10 ფოტოს გადაღების შესაძლებლობა აქვს 5 მეგაპიქსელით, ეს კომფორტია ფაქტიურად პლანშეტის თანქონის შემთხვევაში შეგვიძლია ფოტოაპარატი არ გქონდეს და ჩვენთვის ასურველი კადრები გადავიღოთ და დავიმახსოვროთ. პლანშეტს ამავე დროს წინიდან აქვს შესაძლებლობა გადაგვიღოს ფოტო 1.6 მეგაპიქსელით. ამავე დროს ამ წინა კამერის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია Skype-ში განვახორციელოთ ვიდეო ზარი, რომლის ხარისხი იქნება საკმაოდ მაღალი. პლუს ამას გარდა ფოტოს გადაღებისა პლანშეტს შეუძლია HD რეზოლუციით გადაიღოს ვიდეოც. ხელსაწყო არის ხელმისაწვდომი 16 და 32 გიგაბაიტიანი შედამეხსიერებით, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ დაბრკოლების გარეშე ჩამოტვირთოთ თქვენთვის ასურველი პროგრამები, მუსიკები, ან თუნდაც სხვადასხვა სახის აუდიო ფაილები. მაგრამ არიან ადამიანები, ვისთვისაც ეს ასეთი ზომის შედამეხსიერებაც არ კმარა. სწორედ თქვენ შეგიძლიათ სპეციალური microSD ბარათის სლოტის საშუალებით, რომელიც როგორც აქამდე აღნიშნე, მოთავსებული არის აი აქ, დამატებით მოწყობილობა შეზინოთ მაქსიმუმ 64 გიგაბაიტი, რაც უკვე მე მგონი ნამდვილად გეყოფათ. პლანშეტში ინტერნეტის მიღება ხდება ორი საშუალებით, ეს არის 3G და Wi-Fi საშუალებით. Lenovo Yoga 10 შესაძლებლობა აქვს, არსებობს მოდელები, რომელსაც შესაძლებლობა აქვს ინტერნეტი მიიღოს როგორც 3G-ს, ამავე დროს Wi-Fi საშუალებით. ეხლა ჩვენს წინაშე მოდელი, რომელსაც ინტერნეტის მიღება შესაძლებელი აქვს მხოლოდ Wi-Fi საშუალებით. პლუსები ამ შემთხვევაში 3G-ს და Wi-Fi-ს შემთხვევაში. 3G-ს ჩვენ შეგვიძლია ინტერნეტი მივიღოთ სიმის საშუალებით პლანშეტში, ეს იქნება არსებული ქსელი, საქართველოს მასშტაბით ვთქვათ ეს მაქთია, ჯაოსელია თუ ბილაინი და Wi-Fi-ს საშუალებით, ანუ არსებულ ადგილებს, სადაც არის მოწყობილობა Wi-Fi და იქ დანახარჯის სიმკარტის გარეშე შეგვიძლია მივიღოთ Wi-Fi. ამ შემთხვევაში ჩვენს წინაშე ოპერატესობა, როდესაც მხოლოდ Wi-Fi-ს საშუალებით ვიღებთ ინტერნეტს. თუმცა 3G-ს ოპერატესობა ის არის, რომ თითქმის ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია ინტერნეტთან ცვლა მოგვიყენოს.
Lenovo Yoga 10 შემთხვევაში აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ერთ-ერთ კომუნიკაციის საშუალებაზე Bluetooth-ზე. ანუ Bluetooth-ი არის მოწყობილობა, რომლითაც შეგვიძლია ორი ტექნიკა დაუკავშიროთ ერთმანეთს და გადავწეროთ ინფორმაცია, ეს იქნება ფოტო, მუსიკა თუ სხვადასხვა ინფორმაცია. ამ შემთხვევაში Lenovo Yoga 10 გააჩნია Bluetooth-ი 4.0 ვერსია. ამის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ტექნიკა დაუკავშიროთ მას დაახლოებით 100 მეტრის საშუალებით და გადავწეროთ ინფორმაცია. ამავე დროს მას გააჩნია USB პორტი, რომლის საშუალებითაც პლანშეტი შეგვიძლია კომპიუტერს დაუკავშიროთ და გადავწეროთ ინფორმაცია როგორც პერსონალურ კომპიუტერში, ამავე დროს კომპიუტერიდან თვითონ პლანშეტში. თამუნა, რაც შეეხება ამ მოწყობილობის ერთ-ერთ ყველაზე კარგ პლუსს, ეს არის მისი ელემენტი, როგორც ცნობილია, Lenovo-ს კომპანიაში საკმაოდ კარგად იმუშავეს ამ ელემენტის შესაქმნელად. თუ შეგიძლია რომ გაგვიშალო ეს თემა. დიახ. მას გააჩნია 9000 მილიამპერიანი ელემენტი. ანუ პლუსი ამ შემთხვევაში Lenovo Yoga-ს ტაბლეტზე ელემენტის ხანგრძლივობაზე. ეს არის მას შეუძლია 18 საათიანი სამუშაო რესურსი აქვს, როდესაც ტექნიკის backlight განათება არის 50%-ზე დაყენებული და პლანშეტს გამოვიყენებთ როგორც ელექტრონულ წიგნად, ამ შემთხვევაში მისი ელემენტის ხანგრძლივობა არის 18 საათი. მაგრამ თუ მას გამოვიყენებთ როგორც ჩაოლობრივ გასართობად ინტერნეტში სასარგებლოდ ინფორმაციის მისაღებად და გადასაცემად, ამ შემთხვევაში მისი ელემენტის ხანგრძლივობა მინიმუმ 10-12 საათი იქნება. და ბოლოს, რაც ძალიან მაინტერესებს, ამდენად დიდია იმ მომხმარებლების დაინტერესება, რომლებიც უპირატესობას ანიჭებენ სწორედ აი ამ მოდელს. დიდ უპირატესობას ანიჭებენ, იქედან გამომდინარე, არის საკმაოდ თხელი, კომფორტული, ფერების სიმკვეთრე აქვს ძალიან კარგი ამ მოდელს ეკრანზე, ხმის სისტემა აქვს ძალიან კარგი, შეგვიძლია როგორც ჩაოლობრივ ესეთ დგომ პოზიციაში მუსიკას მოუსმინოთ სასიამოვნოდ, ყურსასმენშიც გადმოდის ძალიან კარგი ხმა, პლუსია ის, როგორც წერენ გავუსვით ხაზი ამ პლანშეტის თანქონის შემთხვევაში, შეგვიძლია და ჩვენთვის ასურვალი კადრები ფოტო შემთხვევაში დავიტოვოთ ისე რომ ხარისხი არ დაიკარგება. ასევე ხელსაწყოს წინა მხარეს დაბლა კუთხეებში მოთავსებულია ორი დინამიკის სტერეო ეფექტის მისაღებად. აღსანიშნავია, რომ დინამიკებში გამოიყენება Dolby Digital-ის ტექნოლოგია. ამიტომ ეს ხელსაწყო არის ძალიან კარგი შენაძენი მათთვის, ვისაც მოუბეზრდათ დამატებითი აქსესუარების შეძენა თავისი პლანშეტებისთვის. მას ის ძალიან კარგია თითქმის ნებისმიერ მდგომარეობაში დასაყენებლად და ტექსტის აკრეფვაც ძალიან კომფორტულია. დღეისათვის სულ ეს იყო, მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით, თქვენ კი არ გადართოთ, ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. Stealing is my way of life. It sets me free in the night. Every rivet and stitch. Did you miss me? Thief, სახელი რომელიც ყველა თელზის მოყვარულთათვის კარგად არის ცნობილი. თამაში, რომელიც ჟანრის ერთგვარი ფუძემდებელი გახდა და სწორედ მისი დამსახურებით შეიქმნა არაერთი შედევრად წოდებული თამაშები. მათ შორის Dishonored. შეძლებს თუ არა ის ძველი დიდების დაბრუნება და თანამედროვე თელზებთან ღირსეულ მეტოქეობას. რამდენად ინარჩუნებს Thief-ის რებუთი ძველ ღირსებებს. ეს სწორედ ის მწვავე კითხვებია, რომელიც მის გამოსვლას თან ახლდა. ხოლო ჩვენ შევეცდებით ამ და კიდევ სხვა არანაკლებ საინტერესო კითხვებზე, შეძლებს დაგვარად გავცეთ პასუხები. Thief-ის შემქმნელია Eidos Montreal-ი, ხოლო გამომცემელი Square Enix-ი. Релиზი ამ წლის თებერვალში როგორც ძველი, ისე ახალი თაობის კონსოლებსა და პერსონალურ კომპიუტერებზე შედგა. Try to control something they didn't fully understand. The balance has shifted. We can all feel it. თამაშის მთავარი გმირის როლში გვევლინება ქურდი სახელად გარეთ. მას გააჩნია თავისი პრინციპები, მიზნები და მოქმედების გეგმა. მისი უპირველესი სამიზნეკი ქალაქის მართველი, ბარონი და მისი ძვირფასეულობა. გვერდს ვერავულით იმ გარემოებას, რომ ფაქტიურად კოპირდება ის ატმოსფერო, რაც დისონორჩია. სიუჟეტის საერთო სახე მსგავსი იერარქია, მსგავსი ტოტალიტარული რეჟიმი, სადაც მოსახლეობის მცირე ნაწილი გაზულუქებული პრივილეგირებული ფენაა, რომელიც უზომოდ მდიდრული და თავაშვებული ცხოვრებით ცხოვრობს. ხოლო ძირითად ნაწილს იძულებით მორჩილი პროტესტის გრძნობით გამსჭვალული მოსახლეობა წარმოადგენს, რომელთაც საკმაოდ სწრაფი ტემპებით უღვივდებათ რევოლუციური სულისკვეთება. ხოლო უკიდურესი ფენა, რომლის დიდი ნაწილიც შავი ჭირითა და სხვადასხვა დაავადებებით იტანჯება, სრულიად ინდიფერენტულია.
მსგავსებებზე საუბარი ძალიან შორს აგვიყვანს, მაგრამ ფაქტია, რომ ისეთი თამაშები, როგორებიც არიან Batman Arkham-ის სერია, Assassin's Creed-ი, Dishonored-ი და კიდევ სხვა უამრავ მათგანს უხეშად რო ვთქვათ, ნამდვილად ბევრი რამ აქვთ გადმოღებული TIFF-დან. თუმცა ამ შემთხვევაში ეს ნამდვილად არ არის პლაგიატი, ეს პროგრესია, რადგან მათ განავითარეს არსებული და თავის ინოვაციურ ელემენტებში გააერთიანეს. სწორედ ამნაირად მოიქცნენ დეველოპერები TIFF-ის ამ რებუტის შექმნისას. თუმცა ერთი გამონაკლისით, აქ ინოვაციებზე საუბარი სრულიად ზედმეტია. თამაში დამახასიათებელ ატმოსფერულობას არ კარგავს და უფრო მეტად ახდენს თავისი სამყაროს რეალიზებას. ქალაქი, რომელიც შექმნილია ვიქტორიანული არქიტექტურის სტილში, წვდიადით მოცული კომპლექსური უბნები, თავისი მისტიური შესახედაობის გოთიკური შენობების დამსახურებით, დასაწყისიდანვე ახდენს არაჩვეულებრივ შთაბეჭდილებას. ეს ზუსტად რომ შესაძერისი გარემოა ამ სტილის თამაშისთვის. თუმცა პირველმა შთაბეჭდილებამ რომ არ შეგვასწინოს, უფრო დეტალურად განვიხილოთ გარემო, სადაც მოქმედება გვიწევს. პირველ რიგში აღსანიშნავია ვიზუალური ეფექტები, რომელიც Unreal Engine-ის ერთ-ერთი მთავარი ღირსებაა. ჰაერში მოფარფატე მტვრის ნაწილაკები, შიშის მომგვრელი ნისლი და მთელი რიგი ფარტიკლებისა და სხვადასხვა ვიზუალური ეფექტების ერთობლიობა თამაშის ერთ-ერთ ძლიერ მხარეს ქმნის. This city will not die with the old and the poor holding it back. This is no place for the weak. იგივეს ვერ ვიტყვით გრაფიკაზე საუბრისას. იმ შემთხვევაში თუ მას ნამდვილ შემდეგი თაობის თამაშად მოვიაზრებთ, თუმცა მისი მულტიპლატფორმულობის გათვალისწინებით მიღებული შედეგებით უკმაყოფილოს ნამდვილად არ უნდა ვიყოთ. პერსონაჟების სხვადასხვა მოდელებისა და განსაკუთრებით ძვირფასეულობების საერთო შესრულების დონე როგორც მინიმუმ დამაკმაყოფილებელია. მართალია ამ მხრივ იმის მოლოდინი რომ თამაში ბევრად დახვეწილი იქნებოდა, ურიგო ნამდვილად არ იყო. რადგან განვითარების 4 წლიანი პერიოდი მასზე მომუშავე გამოსილი დეველოპერების გუნდი და ფრენჩაიზის საკმაოდ მყარი იმიჯი ნამდვილად გვაძლევდა ამის საბაბს. რაც შეეხება კონკრეტულად გარემოს, ყოველივე ზემო ჩამოთვლთან ერთად მსუბუქი სტიმპანკ ელფერის დაკრავს. მართალია ქუჩებში დიდი აქტივობა ნამდვილად არ შეინიშნება, მაგრამ თამაში ისეთ შტაბეშტილებას ტოვებს, რომ მისი მოსახლეობის დიდ ნაწილს ძინავს, ან უბრალოდ კომფორტულად არიან ბუხართან შემომდგარები. მოკლედ განათებული ოთახები და საკვამური დანამუსული კვამლი ნამდვილად ტოვებს იმის განცდას, რომ მის შიგნით ნამდვილად ოჯახური იდილია სუფევს. თუმცა უმეტეს შემთხვევაში რეალობა სრულიად სხვაგვარია. დაკეტილი კარების მიღმა ძირითადად ცარიელი ოთახებია, ანთებული სინათლით, აქეთ-იქით მიყრილი ძვირფასეულობებითა და სასიკვდილო ხაფაკებით. საერთოდ ბუნებრივობა თამაში ძალიან ნაკლებად იგრძნობა, რაც level design-ს სუსტ მხარეს წარმოაჩენს. ნამდვილად უცნაურია, როდესაც რომელიმე მიწურის მსგავს ბინაში უამრავ ძვირფასეულობას და საგულდაგულოდ ჩაკეტილ save-ს აღმოაჩენ. ამასთან ერთად თქვენ ყოველ ფეხის ნაბიჯზე შეხვდებით ოქროს მონეტებსა და სხვადასხვა მოელვარე საგნებს, მათ შორის ყველაზე წარმოუდგენელ ადგილებშიც კი, თუნდაც ისეთ უბნებში, სადაც ყველანაირად უპოვარი მოსახლეობა მკვიდრობს, ხოლო გვერდით შესაძლოა ვერცხლის თასი, ოქროს მონეტები ან სხვა ძვირფასეულობა იყაროს. შენობები კი ისეა დაგეგმარებული, თითქოს ქალაქის მთავარი არქიტექტორი თვით გარეტია, რომელმაც ყველაფერი ისე მოაწყო, რომ მხოლოდ თვითონ ესარგებლა, რადგან მოწინააღმდეგეს არამთუ შენობებზე ასვლა, უბრალოდ ჩაკუზვაც არ შეუძლია. პრობლემები საკმაოდ ბევრია, თუმცა ხელოვნური ინტელექტის გაუმართავობაზე საუბარი ცოტა ძნელია, რადგან იდეაში თამაშის ეს მხარე საკმაოდ კარგად გამოიყურება. მოწინააღმდეგის თვალსაწიერს თითქმის არაფერი გამორჩება და ყოველ უცნაურობაზე უმალ რეაგირებს. გაღებული კარი, ჩამქრალი სინათლე, ოდნავ ზედმეტი ხმაურიც კი შეიძლება მათი გაღიზიანების მიზეზი გახდეს. თუმცა მათ ნამდვილად აქვთ მხედველობის პრობლემა. შესაძლოა სულ რამდენიმე სანტიმეტრის დაშორებით იდგეთ, მაგრამ მაინც ვერ შეგამჩნიო. თამაშის გეიმპლეი არ არის ძალადობაზე ორიენტირებული. თქვენ არ შეგიძლიათ რამდენიმე ათეულ მეტოქესთან გამკლავება და ისიც არ გაგიკვირდეთ, რომელიმე მათგანთან პირისპირ გამკლავებას რომ ვერ შეძლოთ, რადგან გარეტი არ არის მებრძოლი. ის პრინციპულად უარს ამბობს მკვლელობებზე. შესაბამისად, მთელი მისი აღჭურვილობა და უნარები გათვლილია შეუმჩნევლად გადაადგილებისთვის, ხოლო შემჩნევის შემთხვევაში ადგილიდან უმალ მიმალვისთვის. მისი მთავარი იარაღები ხელკეტი და მშვილდია. ხელკეტით შეგიძლიათ მიპარვით მოწინააღმდეგეების გათიშვა, ასევე მისი საშუალებით დაძლევთ სხვადასხვა სიმაღლეებს, ხოლო მშვილდი საკმაოდ მრავალფუნქციურია.
თოკიანი ისრის დახმარებით შეძლებთ როგორც სიმაღლეების, ისე სხვადასხვა ბარიერების გადალახვას. ასევე შეგიძლიათ განსხვავებული დანიშნულების ისრების მორგება. ზოგიერთი მათგანი გამოიყენება ცეცხლის ჩასაკრობად, ყურადღების გადასატანად და ასე შემდეგ. ამ მხრივ საკმაო მრავალფეროვნებაა. თქვენ შეგიძლიათ როგორც აღჭურვილობის, ისე უნარების სასრული მიმართულებით განვითარება. აღსანიშნავია თავსატეხები, რომლებიც საკმაოდ ორიგინალურია, თუმცა მარტივი და არ წარმოადგენს სერიოზულ გამოწვევას, მაგრამ თამაში არც ძალიან მარტივია და არც ძალიან რთული. შეიძლება ვიფიქროთ, ოქროს შუალედი დაუცვიათო, თუმცა მთლად ასეც არ არის, რადგან რეალურად ზოგიერთი თავი ნამდვილად მოსაწყენია, საერთო ჯამში კი სწორხაზოვანი. თამაში კორიდორული სტილის არის, მაგრამ გახსნილი მისიების დიზაინით. რაც ნამდვილად არ უნდა იყოს გასაკვირი, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მისი შემქმნელი ეიდოსია. მართალია, თითქმის ყოველთვის არის მოქმედების ალტერნატიული გზა, თუმცა ხშირ შემთხვევაში სივიწროვე შემაწუხებელ ფაქტორად იქცევა. The ale has to go somewhere, dear. I'm just the middleman. Besides, you're the only one watching. საერთო ჯამში თამაში საკმაოდ ნორმალური გამოვიდა და ბევრისთვის კლავინდებურად სტილზის მეფის ტიტულს ატარებს. მაგრამ ნაკლებად სავარაუდოა კლასიკური თიფის მოყვარულებს დიდად მოეწონოთ, რადგან თამაში საკმაოდ მრავლად ნახავთ Call of Duty-სთვის დამახასიათებელ სცენებს, როდესაც ირგვლივ ყველაფერი ცუდი ხდება. ნგრევა, აფეთქებები, ტრაგიკული მკვლელობები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადრენალინით გაჯერებული დევნის სცენები, სადაც ყველა და ყველაფერი თქვენს წინააღმდეგაა, მაგრამ თავის დაძრენას მაინც ახერხებთ. ასე რომ თამაში აღარაა მხოლოდ სტელზისა და კლასიკური თიფის მოყვარულთათვის, რადგან ის უფრო ფართო აუდიტორიისთვის შეიქმნა. ეს თავისუფალ უნივერსიტეტებში ტარდება ახალგაზრდა ფიზიკოს ექსპერიმენტატორთა კონკურსი. კონკურსი მიზნად ისახავს სკოლის მოსწავლეების ფიზიკითა და ინჟინერით დაინტერესებას. სკოლის მოსწავლეებმა წარმოადგინეს ძალიან საინტერესო კრეატიული მოდელები, ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები აღმოაჩინეთ. საუკეთესოებისთვის იქნება სხვადასხვა პრიზი, მათ შორის გამარჯვებული გუნდის სკოლას გადაეცემა გრანტი მათი ლაბორატორიების განვითარებისთვის. ეს არის ჰიდროხალდერი, ასე დავარქვით ჩვენს გამოგონებას. ჩვენ ვართ ქალაქ ახალციხის ნომერი პირველი საჯარო სკოლის მე-12 კლასის მოსწავლეები, შაკო გიორგაძე და გიორგი გელაშვილი. ეს არის ჰიდროხალდერი, რომელიც აფიქსირებს მდინარის ადიდებას და 24 საათის განმავლობაში ავტომატურ რეჟიმში კეტავს ხიდს, რომ არ მოხდეს ხიდის ჩანგრევა. ისე რომ ადამიანი ამასთან არაფერ შეხებაში არ არის, ყველაფერს აკონტროლებს პროცესორი. ეს არის ერთი სქემა. მეორე სქემა დამონტაჟებულია ხიდში და ელექტრონული ანტენის მიხედვით იღებულ სიგნალს, რომ ჩაიკეტოს ხიდი. შემდეგ, როდესაც უკვე მოხდება წყლის მდინარის დონის დაკლება და თავის ნორმაზე დაყენება, დაბრუნდება მდინარე, ავტომატურად იხსნება შლაგბაუმი და ინთვება მწვანე შუქდიოდი და გვაცნობს, რომ ხიდზე გადასვლა არის უსაფრთხო. მაგრამ მაგალითად ეს მდინარის დაკლების პროცესი მიმდინარეობს ერთი კვირა, ორი კვირა და ამიტომ გვაქვს კიდევ ალტერნატიული საშუალება ღილაკი. ანუ ადამიანი როდეს მივა, ჩართავს ღილაკს და ავტომატურ რეჟიმში გაიღება ხიდი. ისე რომ უსაფრთხოება 100% ადამიანი ამასთან არაფერი შეხებაში არ შეხება. ეს არის კიდევ ჩვენი მეორე გამოგონება. ეკო 1.
ამ გამოგონების საშუალებით შეგვიძლია დავტენოთ ელექტროთვითმფრინავის ბატარეები და ელექტრომანქანის ბატარეები, ისე რომ არ მოხდეს ელექტრომანქანის გაჩერება და შესაბამი სადგურში მისვლა რომ იქ დაიტენოს. ექნება ჩამონტაჟებული საბარგულებში და დაიტენებიან. ეს არის უბრალოდ ცოტა გასაუმჯობესებელი, რომ აქ შეგვიძლია დავაყენოთ მზის ენერგია და იმუშაოს. მაგრამ მარტო ამ სისტემა შეუძლია იმუშაოს 24 საათის განმავლობაში თავისი საგრილებელი აქვს თვითაღდგენის უნარი აქვს ელემენტი როდესაც ჯდება ამის ისე ავტომატურ რეჟიმში აღდგება და იტენება და აგერ ჩვენ შეგვიძლია ვანო აი თო შეგვიძლია მოდელისთვის ნათურა რომ ავთ 220 იტენებს რა მე ვარ გიორგი ცოცხირიძე და წარმოვადგენ სამ განსხვავებულ ექსპერიმენტს პირველი ექსპერიმენტი წარმოაჩენს თვალსაჩინო რეზონანსულ მოვლენებს. წარმოდგენილი გვაქვს სხვადასხვა სიგრძეზე ჩამოკიდებული 14 ბურთულა, რომელსაც გააჩნიათ სხვადასხვანაირი ხევის პერიოდი, სიხშირე, ამპლიტუდა და ასე შემდეგ. გარკვეული დროის შემდეგ ჩვენ დავინახავთ, რომ ისინი დაიწყებენ ერთგვაროვან მოძრაობას, რაც გამოწვეულია მათი ფაზების დამთხვევით. ამას გარდა არის ერთი ექსპერიმენტი, რომელიც გვიჩვენებს სპილენძის გამტარში მაგნიტის მოძრაობაზე. ჩვენ მე შემიძლია განახოთ რომ სპილენძი კინის ლურსმანი და მაგნიტი, რომელსაც ხელს რომ გავშვებ, თითქმის ერთწლოვლად ვარდება ძირს. მაგრამ გავიმეორებთ იგივეც და ამჯერად სპილენძის მავთულში გავატაროთ ლურსმანი. გავშვებთ ხელს და ისევ სწრაფი დავარდება ძირს. მაგრამ რა მოხდება თუ მაგნიტით გავიმეორებთ იგივეს? მოძრაობა თვალსაჩინო ჩენელდა. ეს გამოწვეულია მაგნიტის გამტარში მოძრაობით, რაც გამტარში აღწევს ელექტრულ დენს, რაც თავის მხრივ წარმოქმნის გამტარის გარშემო ელექტრულ ველს, რომელიც მაგნიტურ ველს ეწინააღმდეგება. სწორედ ეს იწვევს მაგნიტის ვარდნის ჩენელებას. ეს ჩემ და სასიხარულოდ ბავშვებმა მოიტანეს ძალიან კარგი ნამუშევრები, რასაც არ მოველოდ. პირველ რიგში უნდა იყოს კრეატიულობა, მეორე რიგში ეს უნდა იყოს გამოყენებადი პრაქტიკულად, მესამე რიგში აუცილებლად უნდა ჩანდეს, რომ თვითონ მიიღო ეს, თვითონ გააკეთა, თავისი თვითშემოქმედება უნდა ჩანდეს. და რაც მთავარია, შინაარსი უნდა შეესაბამისებოდეს სკოლის ფიზიკას. ეს არის ტესლას ტრანსფორმატორი, რომელიც შეიქმნა 1896 წელს და დაპატენტებულია როგორც გამოგონება ძლავრი ელექტრომაგნიტური ველის შესაქმნელად. ჩვენ ეს გამოვიყენეთ მოსწავლეებისთვის, რომ ვაჩვენოთ ძლავრი ელექტრომაგნიტური ველის მოქმედება ნეონის აირზე. ამის დემონსტრება შეიძლება თავისუფლად, რადგან ეს ტრანსფორმატორი სივრცეში ქმნის ძლავ ელექტრომაგნიტურ ველს, რომელიც შემდგომ მოქმედებს ნეონზე, აღაგზნებს ნეონის მოლეკულებს და შემდგომ ის ასხივებს. ამაში, ამ სისტემაში ძაბვა არის დაახლოებით 50000 ვოლტი, მაგრამ ამპერი იმდენად ძლიერი არის, რომ ადამიანს ზიანს არ აყენებს. ეს ტრანსფორმატორი გამოიყენება თანამედროვე დროში, როგორც თავდაცვის საშუალება სამხედროებისთვის და მედიცინაში, როგორც მატონიზირებელი საშუალება. შეგვიძლია დემონსტრება აჩვენოთ, ჩავთავ მაღალი ძაბვის წყაროს, აქ ხდება განმუხტვა და აირში იქნება ძლავრი ელექტრომაგნიტური ველი, რომელიც მოქმედებს ნეონის ნათურაზე. მინაში თავისუფლად გადის დენი, იმის გამო რომ მაღალი ძაბვა არის. წყალი წყვიდან უნდა გამოყო წყალბადი და ჟანგბადი. ეს ხდება მარტივად, როდესაც დენს წყაროში ვაერთ ამ დანადგარს 220 ვატი გადაკეთება 12 ვატად, რის შედეგადაც წყალში არის ჩადებული სამი ესე იგი უჟანგავი მეტალი სამი არის სხვადასხვა რადიუსის, ორი
პირველი და მესამე მეტალის კინები არის ერთმანეთთან დაკავშირებული ერთი ალუმინის მილით, ხოლო შუანა არის დამოუკიდებელი. ის შედეგადაც უკვე გამოიყოფა წყალბადის ჟანგბადი. აი რითა შეგვიძლია დავინახოთ. სკრევა ეს ფუშტუკები. ასევე ხელჩაყოფის დროსაც დენი არ გამოდის, იმიტომ რომ 12 ვატის შედეგად, ხოლო ამის განვითარება შეიძლება, ამით სახლის გათბობა არის ძალიან ბევრი ალტერნატიული საშუალება, თუ ეს განვითაროთ, ასევე შეიძლება მანქანის დანადგარის გაკეთება, რასაც დიდი რეზერვუარი ჭირდება. ასე რომ გასაკეთებლად არც თუ ისე ადვილი არის, მაგრამ ფინანსებთან ეს ყველაფერი დაკავშირებული. განვითარდეს ეს ყველაფერი და წყალბადი ცალკე შეგროვდეს, ჟანგბადი ცალკე. კიდევ ერთხელ გაჩვენეთ, როდესაც აი ეს ბუშტუკების კრემა. ძალიან ბევრს აკაკეთებს მსგავსი დანადგა, უბრალოდ დანადგარი, რომელიც გამოყოფს წყალს და ჟანგბადს, მაგრამ არავინ არ ამბობს თუ როგორ არის, რა მეტალით, როგორ ხდება, რა ძაბო არის, რა ხდება, როგორ შნოებს ყველაფერი და ჩვენ თვითონ მოვიფიქროთ, თუ ჩვენ გავიგეთ, რა მეტალი იყო, ჩვენ გავაკეთეთ მეტალი, შევქმნით, უბრალოდ არის ყველაფერი გაკეთებული ჩვენი ხელით გარდა ამ დანადგარისა და გვინდა რომ განვავითაროთ ეს ყველაფერი. ის შედეგადაც ძალიან ბევრი ამის გაკეთება გახდება შესაძლებელი. წეღან მოახსენე, მანქანის ამუშავება, სახლის გათბობა და სხვა. ბუნებრივი რესურსი არის სრულიად, არც როდესაც მანქანა იმუშავებს, არც გამონაბოლქვი იქნება ადამიანებისთვის, ჯანმრთელობისთვის ცუდი და მოკლედ ძალიან კარგი საშუალება არის, თუ განვითარება მოხდება ამ ყველაფერს. მესამე ადგილზე გავიდა ნომერი პირველი გუნდი. გილოცავ. ნომერი მეორე ადგილი. ნომერი 14 გუნდი. დიდი მადლობა მინდა გადავხადო ამ პროექტის ორგანიზატორებს, რადგან მართლაც ხელს უწყობენ ამ საკითხებში ცოდნის განვითარებას და მართლაც ძალიან კარგი პროექტია, რადგან შეგიძლია წარმოაჩინო როგორც ჩემი ნამუშევარი, აგრეთვე გაეცნო სხვა ძალიან ჭკვიანი ადამიანების მოსაზრებას ამ შენ ნამუშევრებზე.